დაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საგზაოს მოგესალმებით რადიო იმედის ღიეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. მე გადაცემის წამყვანი ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ვისაუბრებთ თემაზე ბავშვთა უსაფრთხო მგზავრობა. თქვენი აზრით უნდა გამკაცრდეს თუ არა ავტომობილით მოზარდის გადაყვანის რეგულაციები, ინტერაქტივისთვის განკუთვნილი შეკითხვა და თქვენ გაქვთ საშუალება დაარქვათ ნომრებზე 292-11-11-92 მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა და გამოხატოთ დღიად თქვენი აზრი აღნიშნულ საკითხზე. 2017 წელს 16 წლამდე მოზარდების დაღუპვის შემთხვევებმა იმატა, რასაც გადაადგილების წესების დარღვევა იწვევს. მოკლედ მგზავრობისას დაღუპულ ბავშვთა სტატისტიკა არის მზარდი, რომლის მიხედვითაც ბოლო 3 წელიწადში და სტატისტიკა ტრანსპორტისა და გზების ასოციაციამ გავრცელა. ჩვენ გვექნება საშუალება გადაცემის განმავლობაში, რომ უშუალოდ სხვა წყაროსგანაც მოვისმინოთ სტატისტიკის შესახებ ინფორმაცია. ამ წყაროს მიხედვით ბოლო 3 წელიწადში ავტოავარიისას 2500-ზე მეტი ბავშვი დაშავდა და 70-ზე მეტი არის გარდაცვლილი. ეს მაჩვენებელი საშუალო ევროპულ სტატისტიკაზე 4-ჯერ მეტია. სწორედ საბავშვო სამგზავრო სავარცხლებთან დაკავშირებული რეგულაციები განხილვა მიმდინარეობს სამუშაო ჯგუფის პარკლებში, რომელიც პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტში იმართება. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა კანონმდებლობასთან ერთად უნდა იმსჯელონ, რა იქნება მორიგი საკანონმდებლო ცვლილებები კანონში. რეგულაციების შემუშავებაზე მუშაობს შინაგან საქმეთა სამინისტროს. თუმცა ვიდრე კონკრეტული ცვლილებები განიხილება და შევა ძალაში, ჩვენ გვაქვს საშუალება გავარკვიოთ დღეს, რას გვეუბნება კანონმდებლობა, რა არის ჩვენი მოცემულობა, სად არის საფრთხე, როგორია საერთაშორისო გამოცდილება და რეკომენდაციებიც ბუნებრივი ამავდროულად, რა შენიშვნები აქვს არასამთავრობო სექტორს, რატომ არის მნიშვნელოვანი მგზავრობისა სავარძლით ბავშვის გადაყვანა, როგორ შევარჩიოთ შესაფერისი და სხვა მნიშვნელოვანი რჩევები მოვისმინოთ სწორედ დღეს გადაცემაში ვუსმენთ ერთმანეთს. ჩვენი სტუმარია პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის წარმომადგენელი პროექტების კოორდინატორი შენგელია. საგზაო მოგესალმებით ანა. საგზაო მოგესალმებით, მე მესალმებით თქვენს მსმენელს. მინდა ვისაუბრო ზოგადად საგზაო მგზავრობასთან დაკავშირებით და ბავშვებთან დაკავშირებით, როგორც უკვე ჩვენთვის არის ცნობილი, ვიცით რომ 12 წლამდე ასაკის ბავშვებისათვის აკრძალულია წინა სავარძელზე მოთავსება ბავშვების. მაგრამ ასევე კანონი გვალვადებულებს, რომ 3 წლამდე ბავშვები უნდა მოვაქციოთ შესაბამის ეტლებში ან საკუთარ სავარძლებში, რომ ისინი იყვნენ დაცულები. მაგრამ საქართველოს კანონმდებლობაში ასევე არის აღწერა, რომლის მეშვეობითაც მშობლებს უფლებამოსილება აქვთ ეს თავიანთი პატარა მცირეწლოვანი ბავშვები კალთაში დაისვან იმ შემთხვევაში თუ თვითონ ღვედი უკეთიათ. ეს ასაკობრივი ბარიერი არის 16 წლამდე და ამავდროულად უნდა ეკავათ მხოლოდ ერთი ბავშვის დაჭერის უფლება აქვთ. ასევე კანონმდებლობაში არის სხვადასხვა ხარვეზები, რომლებზედაც ვისაუბრებთ. ჩვენ გვსურს, რომ ეს 3 წლამდე ბავშვები იჩნენ თავიანთ ეტლებში და სავარძლებში და ეს შეიცვალოს ეს კანონი. ასევე 12 წლამდე ბავშვებისათვის უნდა გამოიყოს სპეციალური სავარძლები, რომლის მეშვეობითაც ისინი ცალკე შეძლებენ საკუთარი ღვედით იმოძრავონ, რადგანაც მერწმუნეთ, რომ თითოეული ბავშვი გადის, ზოგადად ის საკია, როდესაც ბავშვების სტრუქტურა არ არის ჩამოყალიბებული, მათი ძვლები არის ისეთ მეტანტყიფე იმისათვის, რომ სხვადასხვა მოძრაობის შედეგად, ზიანის მიყენების შედეგად, როგორც დიდები განიცდიან ზიანს, ისინი ორმაგად განიცდიან ამ ხრუჭებისაც თუნდაც ავარის შედეგად ზიანს, ამიტომაც მცირე დამუხრუჭების დროსაც თუნდაც ასევე საქართველოში არის ძალიან ბევრი შემთხვევა, რომლის დროსაც დაზიანდა ბავშვი და ეს იყო მისთვის სასიკვდილო დაზიანება და სამწუხაროდ ვერ მოხერხდა მათი გადარჩენა. საქართველოში სტატისტიკის მიხედვით, შინაგან საქმეთა სამინისტროს 2018 წლის სტატისტიკის მიხედვით, იანვარ-თებერვლის თვეში მოხდა გამოკითხვა, რომლის შედეგადაც დადგინდა, რომ საქართველოს თბილისში 58 შემთხვევა დაფიქსირდა, მაგალითად იმერეთში 230 და ქვემო ქართლში 204, როდესაც დაჯარიმდნენ მცხოვრებლები იმის გამო, რომ მათ არ ჰქონდათ შესაბამისი აღჭურვილობა პატარებისათვის. საბოლოო ჯამში კი საქართველოს მასშტაბით ესეთი დაჯარიმების შემთხვევა გვაქვს 786, მაგრამ რომელიც ითვალისწინებს ეს არის კანონის 129 მუხლის თანახმად, რომელიც ითვალისწინებს 40 წლიან ჯარიმას და ასევე 20 ქულის ჩამოკლებას საჯარიმოს. თუმცა რომ განვიხილოთ, რამდენიმე შეკითხვა გამიჩნდა გადაცემის განმავლობაში განვიხილოთ თუ შეიძლება, მაგრამ ბოლო პუნქტი, რაზეც თქვენ გაამახვილეთ ყურადღება, 700-ზე მეტი შემთხვევა, რომელიც გამოვლინდა. კი ბატონო, 800-მდე შემთხვევა, რომელიც გამოვლინდა და დაჯარიმდნენ ამ შესახებ ავტომობილის მფლობელების დაჯარიმება ხდება, მოდით აქვე განვარტოთ. მძღოლები ჯარიმდებენ ამ შემთხვევაში თუ არის გადაცდომა ამ კუთხით. მაგრამ რამდენიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შესაძლებელია იყოს რეალური სურათი? სწორედ ამაზე მინდა დაეხა საუბარი, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები აღნიშნავენ იმ ფაქტს, რომ ეს არ არის რეალური სურათი
და უფრო მძიმე ვითარება გვაქვს ამ მხრივ. არსებობს გადაცდენები და რეალურ სურათს არავინ არ გვიჩვენებს. ეს სტატისტიკა არ აღწერს იმას, რაც ზოგადად ხდება. ამიტომ უშუალოდ ყოველი მანქანის შემოწმება საბატონო პოლიცია ვერ მოახდენს. ფიზიკურად ვერ ხდება, დიახ, გეთანხმებით, ფიზიკურად ვერ ხდება. ასევე ძალიან ბევრი შემთხვევაა, როდესაც ბავშვები არიან მოთავსებული წინა სავარძელზე, რომელიც ეს არის უხეში დარღვევა კანონის. არ არსებობს, ანუ არ შეიძლება. თუნდაც ეს იყო სავარძლით, მისივე სავარძლით განთავსებაც არის კანონის დარღვევა. მოგახსენებთ პატარა ბავშვების წინა სავარძელზე მოთავსება თავენთი სავარძლით, ეს 3 წლამდე რომელიც ვიყენებთ, კატეგორიულად არის შეუსაბამო ჩვენს კანონთან, რადგანაც წინა სავარძელს, როდესაც ავარიის შემთხვევაში იხსნება სპეციალური საშუალებები, რომლებიც დაზიანებისას დიდ ადამიანს იცავს. ხოლო ამ შემთხვევაში, როდესაც პატარა სავარძელი არის მოთავსებული წინა სავარძელზე, ეს პირიქით პატარას აზიანებს, როცა ეს ბალიში იხსნება. და ამის შედეგად უკეთესობისკენ კი არა უარესობისკენ იცვლება. ანუ ორმაგი საფრთხის წინაშე ვაყენებთ საკუთარ შვილებს ამ შემთხვევაში. შვილებს, როდესაც წინ ვათავსებთ საკუთარი სავარძლით ბავშვს. ეს არ არის მისაღები. ასევე მინდა ვთქვა ისიც, რომ არასწორი დამონტაჟება ძალიან დიდ საფრთხეებთან არის დაკავშირებული. როდესაც არასწორად ვამონტაჟებთ ბავშვის სავარძელს, ხდება უბედური შემთხვევა, რომლის შედეგადაც ეს სავარძელი კი არ იცავს, არამედ მას აზიანებს ორმაგად. ამიტომაც ხშირ შემთხვევაში, როდესაც გამოკითხვას ვატარებთ, ამბობენ, რომ ისინი არის ძალიან არაკომფორტული და ამავდროულად არ არის დამცავი ბავშვისთვის პირიქით საფრთხის შემცველია. მაგრამ სინამდვილეში საფრთხის შემცველი სრულიად არ არის, როდესაც მას სწორად დავამონტაჟებს. ამიტომაც ვცდილობ ცნობიერების ამაღლება მშობლებისათვის, რომ მათ კარგად იცოდნენ საკუთარი შვილებისათვის რა როგორ უნდა გააკეთონ. ცნობიერების ამაღლება მშობლებში უნდა მოხდეს, ამის შემდეგ კი პატარებში გადავა. რა შეიძლება ვთქვათ საჯარიმო სანქციებს? თქვენ აღნიშნეთ, რომ გვაქვს აკრძალვები არასწორად დამონტაჟებასთან დაკავშირებით, ანუ მოთავსების სავარძლის მანქანაში. ამ შემთხვევაშიც ჯარიმდება, თუ ვთქვათ გაფრთხილება ეძლევა პირს? ამ შემთხვევაში უფრო გაფრთხილების სახით შემოიფარგლება ალბათ კანონი, რადგანაც ეს შემთხვევა, როდესაც მას გააჩნია ის ნივთი, რომელიც ბავშვს უსაფრთხოებისგან იცავს, მაგრამ არის რაღაც გარკვეული ხარვეზი, რომელიც ვერ ბოლომდე ამ კანონს ვერ აღასრულებს. რა არის არასამთავრობო სექტორის ინიციატივები, რეკომენდაციები და რა უნდა გავითვალისწინოთ კონკრეტულად, რომ ავირიდოთ ასევე სანქციები და ავირიდოთ ყველაზე მთავარი საკუთარი შვილების უსაფრთხოება იყოს გარანტირებული და ავირიდოთ თავიდან სხვადასხვა გართულება. ამის შესახებ ვისაუბრეთ სულ რამდენიმე წუთში გადაცემის მეორე ნაწილში ბავშვთა უსაფრთხო მგზავრობის შესახებ. დღეს გსტუმრობს შენგელია, პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებიდან. მადლობა რომ გვისმენთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას თემით ბავშვთა უსაფრთხო მგზავრობა. ყოველ 8 წუთში ერთხელ ერთი ბავშვი იღუპება საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების დროს, სადღაც მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში და ამ დროს მიღებული დაზიანებები 5-დან 17 წლამდე ბავშვების სიკვდილიანობის გამომწვევ მიზეზებს შორის მე-4 ადგილზეა მსოფლიოში. ძალიან საშიში სტატისტიკა, რომელიც გავარკვიეთ, რომ საქართველოს მაგალითზეც არის დადასტურებული, რადგან თუ შევადარებთ საგზაოს შემთხვევების საერთო სტატისტიკას, როგორც გადაცემის პირველ ნაწილში საუბრობდა ჩემი სტუმარი, პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის წარმომადგენელი შენგელია, შეიძლება ითქვას, რომ საგზაო მოძრაობისას, თქვათ, მიღებული ტრამვები და გარდაცვლილთა რიცხვი შესაძლებელი არის შემცირებული, თუმცა 16 წლამდე მოზარდების რიცხვი არის მომატებული და ამას სპეციალისტები უკავშირებენ სპეციალური სავარძლების არ ქონას ავტომობილებში. საინტერესოა, რას ფიქრობენ მშობლები. თქვენ ხართ ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობს ამ თემაზე. ძალიან ხშირად გიწევთ კომუნიკაცია სხვადასხვა სეგმენტთან, მათ შორის მშობლებთან და მე ვიცი, რომ თქვენ კვლევის გარკვეული ნაწილის კი გაქვთ ჩატარებული, ეს არ არის ბოლომდე დასრულებული, მაგრამ თუ არის შესაძლებელი, იქნებ მომიყვეთ მშობელთა დამოკიდებულების შესახებ ამ საკითხისადმი. როგორია ცნობიერების დონე ამ კუთხით ჩვენთან? პირველ რიგში გეტყვის იმას, რომ საზოგადოება ცოტა ზერელე დამოკიდებულება აქვს ზოგადად სავარძლებთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ ყველას უყვარს საკუთარი შვილი და ყველას უნდა რომ
ჩვენ მთელად ყავდეს მას, როდესაც ეხება საქმე, სავარძლებს, მის დამონტაჟებას, ასევე რაღაც უსაფრთხოების საკითხებს ამ შემთხვევაში თვლიან, რომ ეს სულაც არ გამოადგება თან, სულაც არ შეუწყობს ხელს, რომ უსაფრთხოდ იყოს მათი შვილი. ნაკლებად სერიოზულად აღიქვამენ ამ პრობლემას. ასევე კვლევის ჩატარებისას წავაწყდით ძალიან ბევრ შეცდომას, ესე ვთქვათ, ხარვეს, რომელიც არსებობს ჩვენ სტრუქტურაში, როდესაც ადამიანები გვეუბნებიან, რომ აქვთ ეს სავარძლები და როცა ვეუბნებით, რომ სად არის სავარძლები, როდესაც პატარები უზით უკვე მანქანაში და ამით მგზავრობენ და გადიან სხვადასხვა წერტილებში, ისინი გვეუბნებიან, რომ იცი რა სახში მაქვს ეს სავარძელი და არა და იმ ეტაპზე, როდესაც ისინი მგზავრობენ, ეს ბავშვებს სჭირდებათ ეს სავარძლები. არ უნდა დავივიწყოთ ალბათ, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება კონდეს პრობლემა, ნებისმიერ წამს შეიძლება მოხდეს თქვათ ავტოსაგზაო შემთხვევის მონაწილე გავხდეთ. და ეს შესაძლებელია, სულაც არ იყოს ჩვენი ბრალეულობით გამოწვეული, მაგრამ საერთო ჯამში ჩვენთვის ძალიან ძვირფასი არსებების არალდებიან ამით და ყველაზე ცუდ შემთხვევაში ლეტალური შედეგებიც დგება და ჩვენ ვისაუბრეთ ამის შესახებ, რომ ეს ნამდვილად არის პრობლემური. თქვენ გქონდათ ურთიერთობა მშობლებთან კვლევა ჩატარდა ღია ლოკაციაზე. ღია ლოკაციაზე ის პოინტში ჩატარდა კვლევა, საველე სამუშაოები, რომლის დროსაც თვალნათლივ ხედავდით თითოეულ ადამიანს, მათ მშობლებთან და პატარებთან ერთად, როგორ გადაადგილდებოდნენ ტრანსპორტით და გეტყვით, რომ რამოდენიმე შემთხვევა იყო, მხოლოდ როდესაც თან ჰქონდათ ეს სავარძლები და როდესაც ვეუბნებოდით, რომ ბავშვები როგორ არიან მოთავსებული, მათ არანაირი დამცავი საშუალება არ ეკეთათ უმეტეს შემთხვევაში. მე მინდა ჩაგეკითხოთ, ბოდიში რომ გაწყვეტინებთ. საინტერესო ალბათ ჩემს გარშემო ყოველ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, თუ მიმოვიხილოთ, აღმოვაჩინოთ, რომ 3 წლამდე ბავშვები მეტნაკლებად მაინც არიან დაცულები, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ მათ დამოუკიდებლად დაჯდომა არ შეუძლიათ და შესაბამისად ალბათ მშობლები მეტნაკლებად არიან იძულებულებით ბევრ შემთხვევაში ისინი ხედავენ ამის ნამდვილად საჭიროებას და გამოიყენებენ სავარძელს ბავშვის გადასაადგილებლად, მაგრამ როგორია ვითარება 3 წლის ზემოთ, როდესაც არც კანონი ავალდებულებს, რა ხდება კანონში, ამაზეც აუცილებლად მინდა ჩაგეკითხოთ. გარდა იმისა, რომ თქვათ, კალთაში უნდა ჩაისვას მშობელმა მინიმუმ 16 წლის ზრდასრულმა ადამიანმა ბავშვი და არის თუ არა მსგავსი პრეცედენტი მსოფლიოში, შეგვიძლია ამაზეც ვისაუბროთ და საინტერესოა. ასევე ვთქვათ, რა ბერკეტი გვაქვს პატარების დასაცავად ამ შემთხვევაში. სად არის ყველაზე მეტად მაინც გადაცდომები, ანუ რა კატეგორია მაინც ყველაზე მეტად დაუცველი? რა კატეგორია ყველაზე მეტად დაუცველი? კარგი კითხვა, ამაზე საუბარს ვაპირებდი. ანუ გეტყვით, რომ 3 წლამდე ასაკის ბავშვები მეტნაკლებად და გეთანხმებით, რომ დაცულები არიან, იმითაც თუნდაც რომ უფროსების ზედამხედველობის ქვეშ არიან და ისინი იცავენ მას, მაგრამ მერწმუნეთ, რომ როდესაც ავარიული სიტუაციაა, მაშინ ყველა ადამიანს გვიჭირს ჯერ საკუთარი თავის დაცვა და შემდეგ პატარის, მაგრამ მეტნაკლებად დაცულები არიან. რაც შეეხება 12 წლამდე ასაკის ბავშვებში, რა კანონი გვაქვს? კანონი მხოლოდ დავალდებულებს მათ, რომ წინ არ დასვან ისინი. სხვა კანონი არ არსებობს მათთვის, არ ავალდებულებს კანონი მათ, რომ უკანა სავარძლებში ღვედები გაეკეთან. სწორედ ამისთვის გვინდა ეს კამპანიები და ეს ღონისძიებები, რასაც ვატარებთ, რომ 12 წლამდე ბავშვებისთვისაც იყოს კანონის სახით, რომ მათ გაეკეთან ღვედები უკანა სავარძელზე. ასევე მინდა ვისაუბრო 12 წელზევით, რატომღაც თვლიან, რომ ბავშვები უკვე არიან ძალიან დიდები, ბრალებში რა თქმა უნდა ეს მშობლებისათვის და ფიქრობენ, რომ ისინი არ საჭიროებენ არანაირ დაცვას. ასე ვთქვათ, მგზავრობისას და ამიტომაც არანაირი საშუალება ან დამცავი ღვედი მათთვის არ არის, ესე ვთქვათ. ასევე მინდა ვისაუბრო საბავშვო ბაღებზე. ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში გავაკეთეთ ერთ-ერთი კვლევა საბავშვო ბაღებში, კერძო და ასევე საჯარო ბაღებში, რომლის მიხედვითაც დადგინდა, რომ მხოლოდ 6%-ს აქვს ეს ბავშვის სავარძლები, პატარა ბავშვის სავარძლები 6 წლამდე. დანარჩენი 1/4-ს, ანუ სადღაც 26% არის, რომელიც ბავშვს სვამს წინ. ეს არის კანონის უხეში დარღვევა, ესე თამამად რომ ვთქვათ. და ბავშვის უფლებების დარღვევა შეიძლება ითქვას. და ასევე კანონის უხეში დარღვევა, რომელიც არც ერთ სტანდარტებში არ ჯდება, მერწმუნეთ. ასევე თუ განსხვავებას ვიკითხავთ საჯარო და კერძო ბაღებს შორის, გეტყვით, რომ ძალიან მცირეა, თითქმის შეუმჩნეველი.
და ხშირ შემთხვევაში მშობლები აღნიშნავენ, რომ იცით რა, ჩვენ სავარძლებს იმიტომ არ ვიცენთ, რომ ეს ძალიან ძვირია. მაგრამ როდესაც საუბარია მანქანის შეძენაზე, როდესაც საუბარია უამრავ სხვა დანახარზე და ამასთანავე ვამბობთ, რომ სავარძლი ძალიან ძვირია, ჩემი აზრით ცოტა ალოგიკურია ეს. სავარძლის ქონა მოეთხოვება იმ შემთხვევაში, თუ თქვათ მანქანის ფლობელი წერდა შესაბამისად, თუ მანქანა გყავს ლოგიკურად რომ გავყვეთ, არ უნდა იყოს ძალიან მძიმე ტვირთი, დაახლოებით 100 ლარის ფარგლებში არის შესაძლებელი. ნუ არის ძვირად ღირებულიც ბევრად, მაგრამ თუ გვაქვს არჩევანის საშუალება, ყოველ შემთხვევაში კანონია ამის თქვათ შანსს გვიტოვებს, რომ საკუთარი ინტერესის და ფინანსური შესაძლებლობების გათვალისწინებით შევიძინოთ ესე თუ ის სავარძელი. მაგრამ თუ შეიძლება აქვე ვისაუბროთ, ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში აღვნიშნეთ, რომ ჯარიმდება მძღოლი. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ მე მაგალითად გზად ჩავისვა ნებისმიერ მოქალაქეს ბავშვთან ერთად? როდესაც ბავშვი და არ მაქვს მანქანაში სავარძელი ამ დროს. ამ დროს ანუ კანონის როგორც უკვე აღვნიშნე, უნდა იყოს გათვალისწინებული რაღაც პრიორიტეტები, რაღაც ხარვეზები, ანუ რაღაც შეღავათების სახით იყოს მოცემული, რომ ანუ არ დაჯარიმდეს ის მძღოლი, მაგალითად ტაქსის მძღოლი არ უნდა დაჯარიმდეს იმის გამო, რომ მე გზავრით ჩავისვი და არ მაქვს ეტლი. ამ შემთხვევაში მშობელს თვითონ უნდა ქონდეს თუ ეს 3 წლამდე თავისი ეტლი და ეს დიდი ამაში შეგვიძლია მასთვის არსებული ღვედითაც დავამაგროთ ის ბავშვი, რომელიც ტრანსპორტში გვხვდება. ანუ ეს რეგულაცია სავარაუდოდ არის მორგებული სწორედ ამგვარ სიტუაციაზე, რომელიც კანცაში ბავშვის ჩასმას გვავალდებულებს და ამ დროს ზრდასრული ღვედით უნდა იყოს თავად, თქო? ჩვენ ასევე ბევრი რეკომენდაციები გვაქვს მშობლებისათვის, ასევე ჩავატარეთ ბევრი საინფორმაციო შეხვედრა, დავარიგეთ სხვადასხვა ბიულეტენები, რომელშიც იყო მოცემული ბავშვებისათვის საჭირო ინფორმაცია, როგორ დავამონტაჟოთ, რა უნდა შევიძნოთ, სად უნდა შევიძნოთ, რა დრომდეა საჭირო ეს სავარძლები. ასევე გვაქვს სატელევიზიო ბლოგები, უნდა გავაკეთოთ ჟურნალისტების ბლოგები, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს, სიუჟეტები უნდა გავიდეს, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ცნობილი სახეები და ეს იქნება ტრანსპორტზე, რომელიც ბავშვთა უსაფრთხოებაზე. გვიანბეთ თუ შეიძლება და მოგვიყევით იმ რჩევების შესახებ, რომელიც თქვენ როგორც უკვე აღნიშნეთ, მოსახლეობის გარკვეული კატეგორიისთვის გაეცით. რა უნდა გავითვალისწინოთ, რა მოგვეთხოვება მშობლებს? მშობლებს მოეთხოვება, თუ გსურს, რომ 5 ვარსკვლავიანი დედები ვიყოთ და ჩვენი შვილები იყვნენ ჯანმრთელები და კარგად, მაშინ უნდა დავემორჩილოთ პირველ რიგში კანონი ჩვენი შვილების უსაფრთხოებისთვის და ვიქონიოთ 3 წლამდე ბავშვების სავარძლები, ასევე ის ბალიშები 12 წლამდე, რომელიც ბავშვებისათვის საჭიროა და დავამაგროთ ბავშვები მაგაზე. მოდით გითხარით ბალიშების შესახებ. არის სავარძლების რამდენიმე კატეგორია, ვთქვათ, რომელიც გამოიყენება წლამდე ასაკისთვის, შემდგომ უკვე 3 წლამდე და შესაძლებელია უფრო მაღალ ასაკზეც გამოვიყენოთ და მოვათავსოთ ბავშვი მასში, მაგრამ რა ხდება მაშინ, როდესაც არ მაქვს სავარძელი? არის ალტერნატიული ვარიანტი. როგორია ეს და თუ მაქვს შეზღუდვა ამ შემთხვევაში გამოყენების თვალსაზრისით? ანუ გამოყენების თვალსაზრისით თუ არ იჯდება სავარძელში და ეგრეთ წოდებულ ბალიშზე თუ მოვათავსებთ, რომელიც არის ასევე სპეციალური დამცავი აღჭურვილობა შეიძლება ითქვას, რა ხდება, ვთქვათ, ამ დროს ან რის მიხედვით უნდა შევარჩიოთ, არის თუ არა ასაკზე დამოკიდებული? რა თქმა უნდა ასაკზე, იმიტომ რომ პატარა ბავშვს, რომელიც ძალიან პატარა ამისთვის, მას ვერ მოვათავსებთ ამ ბალიშზე, ფაქტურად ვერც გაჩერდება და ვერც იმ დიდ ღვედს მოვარგებთ, რომელიც უნდა მოვარგოთ ამ ბალიშს. როდესაც საუბარია ბალიშზე, ეს არის ასაკობრივი ბარიერი 12 წლამდე, მაგრამ რა ასაკიდან უკაცრავად? ანუ სადღაც 6-7 წლის ასაკიდან გააჩნია, ოღონდ ვერ გეტყვით, რომ 6-7 წლის ბავშვები არიან ძალიან ზომით პატარები ან ძალიან დიდები. ანუ მათ ზომებს უნდა შეესაბამებოდეს ეს ფიზიკურ აღნაგობას ბავშვებისას, რომ მოთავსდეს ამ ბალიშებზე. ამ ბალიშების მოთავსების შემდეგ კეთდება მასზე ჩვეულებრივი დიდი ღვედი. ეს ბალიში მისთვის არის საჭირო, რომ შეიძლება ბავშვს ყელზე არ მოეჭიროს, რაღაც შემთხვევაში ყელზე არ მოეჭიროს ამ დიდმა ღვედმა და რაღაც უკეთესობის მაგივრად უფატალო შედეგამდე არ მიგვიყვანოს ამ ღვედმა დაცვის მაგივრად. ანუ თუ თქვენ თვლით, მიმართ ამ შემთხვევაში ჩვენს მსმენელს, რომ თუ თქვენ თვლით, რომ სავარძელი ყავს დიდ ადგილს თქვენს მანქანაში, საბავშვო სავარძელი, შეგიძლიათ გამოიყენოთ ასეთი ტიპის ბალიშები, რომელიც ძალიან მარტივად ალბათ მოთავსდება საბარგულშიც და დასამაგრებლადაც არის მარტივით, რაც მთავარი არც განას დაარღვევთ და რაც მთავარია პირველ რიგში დაიცავთ საკუთარი შვილის უსაფრთხოებას და ჯანმრთელობას. ასევე მინდა ვისაუბრო იმაზე, რა კამპანიების ვატარებთ ღონისძიებების სახით. ჩვენ გვინდა რომ საავადმყოფოებშივე დავრიგოთ ეს სავარძლები ბავშვებს, რომელსაც წაიღებენ მშობლები და აი რაღაც ასაკამდე ამ ბავშვებს მოათავსებენ ამ სავარძლებში.
არის კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ და რა საკითხები გადის, თქვათ, არასამთავრობო სექტორისგან, მიგის, თქვათ, ინიციატივების სახით საჯარო უწყებებთან, იმ უწყებებთან, რომლებიც არიან ვალდებულები, რომ განახორციელონ შესაბამისი ცვლილებები და განახორციელონ ბუნებრივი აღსრულებაც ამ პრობლემის. მოგეხსენებათ, როგორც თავში აღნიშნე, რომ ჩვენ გვინდა პარლამენტში კანონის სახით დაინერგოს ის ფაქტი, რომ სამწლამდე ბავშვები არანაირი შეზღუდვა, არანაირი ჩანაწერებისა და სხვა ფაქტორების გათვალისწინების გარეშე მოთავსდნენ საკუთარ სავარძლებში და ასევე გვინდა რომ 12 წლამდე ბავშვებმაც ხვედების თანხლებით იმოძრავონ ხვედების კონით. ასევე ზოგადად გვინდა რომ უკანა სავარძლებზე იქონიეს ყველა ხვედი ბავშვებმა. ეს არის ჩვენი მთავარი მოტივი, ესე ვთქვათ, ამ პერიოდისათვის, რომელიც გვინდა რომ კანონის დონეზე დავიყვანოთ და პარლამენტში წარდგენილი იყოს და შემდეგ დამტკიცდეს და საქართველოს მოსახლეობის სრულად 100%-მა თუ არა უმეტესობამ გაითავისოს ეს პრობლემა და ზოგადად მოერგოს ამ სტანდარტებს. და რა შეიძლება ჩვენ სავარძელზე როდესაც ვსაუბრობთ მის უსაფრთხოებაზე და ვისაუბრეთ რატომ არის მნიშვნელოვანი, ასევე საინტერესოა ვთქვათ ძირითადი წესების შესახებაც რო გვიამბოთ, რა აზია დამოკიდებული ვთქვათ ჩვენი შვილის უსაფრთხოება, როდესაც ვამაგრებთ, რომელ მხარეს უნდა განვათავსოთ სავარძელი, აქვს ვთქვათ ასაკის მიხედვით ბავშვი რომელ მხარეს უნდა იყურებოდეს, ასე ვთქვათ, თავად ბავშვი როგორ განვათავსოთ და ასე შემდეგ. მოგახსენებთ ამის შესახებაც, ანუ არსებობს ორი სახის სავარძლები, როდესაც მოძრაობას პირდაპირ უყურებენ ბავშვები და მონტაჟდება საპირისპირო მიმართულებით და ასევე არის მოძრაობის საწინააღმდეგო მიმართულებით დამონტაჟებული სავარძლები, რომელიც საპირისპიროდ არის დამონტაჟებული. ანუ გააჩნია ტრანსპორტის როგორი სახეობაში გვიწევს მგზავრობა, ანუ არსებობს სხვადასხვა ტრანსპორტები, რომელიც სხვადასხვანაირად მონტაჟდება ეს ყოველივე. ამიტომაც ამის გათვალისწინებით ასევე ჩვენ როგორც უფრო მოსახერხებელია მშობლისათვის, რომ საკუთარი შვილი მოთავსდეს, ასევე ხშირად იყო აღნიშნული მშობლების მხრიდან ის ფაქტი, რომ არც ერთ ბავშვს არ უნდა რომ ამ სავარძელში მოთავსდეს, ან იყოს, იმიტომ რომ არ გვიჩერდება და ამიტომაც არ ვატარებთ. ეს უბრალოდ არ ნიშნავს იმას, რომ ბავშვს რახან არ უნდა მოვათავსოთ ეს. ანუ და ამიტომაც უფრო გადავთვლებიან იმისკენ, რომ იცით რომ კომფორტულად ვერ გზნობს თავს და არ გვინდა ამიტომაც არ ვიყენებთ. ბევრი პასუხი იყო ისეთი, რომ რატო არ ვიყენებთ, არ ვიცი. ზოგადად არ ზოგადად ინფორმაცია არ აქვს მშობლებს სავარძლებთან დაკავშირებით, საკუთარი შვილების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით და ჩემი აზრით მთავარი სამუშაო რაც ეს არის მშობლები და შემდეგ უკვე ყველაფერი და ევროპულ სტანდარტებზე მოერგება საბედნიეროდ. თუ გავითვალისწინებთ და ჩვენ ვართ დაახლოებით 80 წელში, ხომ შესული მქვეყნებისა, რომელსაც აქვს კანონმდებლობა და რეგულირდება შესაბამისად, თუმცა რა ხარვეზებია და რა უნდა გამოსწორდეს ამის შესახებ ვისაუბრეთ და კიდევ გვექნება საშუალება სხვადასხვა დროს რომელზე გავამახვილოთ ჩვენი მსმენელების ყურადღება. მოდით მანამდე გადაცემის მიწურულს ერთგვარი თქვათ რეზიუმეც გავაკეთოთ ჩვენი საუბრის და თალსახად უნდა ვთქვათ, რომ რეალურად სტატისტიკა არის საგანგაშო ბოლო რამდენიმე წელიწადში ჩვენ სახეზე გვაქვს სწორედ ავტოავარიისას და სწორედ იმიტომ რომ არ იყო უსაფრთხოების ნორმები დაცული 2500-ზე მეტი ბავშვის დაშავება და 70-ზე მეტი ბავშვის გარდაცვალება, რომ ყოფილიყო სავარძელი, რომელშიც თქვენი შვილი იქნებოდა განთავსებული, შესაძლებელია ასეთი მძიმე შედეგები არ დამდგარიყო. სწორედ ამიტომ მოდით შევახსენოთ ჩვენს მსმენელს რას გავალდებულებს კანონი და როგორ დავიცვათ საკუთარი შვილების უსაფრთხოება. რა ხდება 0-დან 3 წლამდე, შემდგომ და 16 წლამდე ვრცელდება ხომ ეს რეგულაციები. მოდით გითხარით და ამით დავასრულოთ კიდე ჩვენ საუბარი. მოგახსენებთ იმასაც, რომ მართალია სიტუაცია შეიცვალა წინა წლებთან შედარებით და 0-დან 3 წლამდე ბავშვების მდგომარეობა 70%-ით გაუმჯობეს და ასევე 12 წლამდე ბავშვების 80%-ით არის გაუმჯობესებული, მაგრამ მერწმუნეთ, რომ ეს სულაც არ არის საკმარისი, როდესაც ევროსტანდარტებთან გვაქვს საქმე, მაშინ საქართველოს აქვს ესე ვთქვათ საგანგაშო ვითარება. ჩვენ გვინდა რომ 0-დან 3 წლამდე ბავშვები აუცილებლად იყვნენ საკუთარ სავარძლებში, ნებისმიერი შეზღუდვა, ნებისმიერი შეღავათების გარეშე, უფროსის თანხლების გარეშე, საკუთარ სავარძლებში მოქცეულები, რადგანაც ეს არის გარანტია იმისი, რომ ისინი სრულად შეძლებენ რაღაც ავარიების შედეგად სრულად იქნებიან დაცულები. ასევე გვინდა კანონის სახით იყოს ის ფაქტი, რომ 12 წლამდე ბავშვები უკანა სავარძლებში მოთავსდეს ხვედებით ბალიშებთან ერთად, რომელიც ასევე ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია და ეგრეთ წოდებული ბუსტერი, ხო? ბუსტერი, ეგრეთ წოდებული ბუსტერის საშუალებით და ასევე გვინდა რომ ზოგადად უკანჯდომმა ყველა ასაკის ბავშვმა 12 წელზევითაც იქონიოს ხვედი, რომელსაც ვიკეთებთ დიდი ხვედების საშუალებით იყოს დამაგრებული. ასევე გვინდა რომ
ყველა ადამიანმა იზრუნოს საკუთარი მშვილების ჯანმრთელობაზე და ცნობიერების ამაღლებით ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. უღრმესი მადლობა. ანა შენგელია საუბრობდა დღეს გადაცემაში ვუსმენთ ერთმანეთს თემაზე ბავშვთა უსაფრთხო მგზავრობა, პარტნიორობა, საგზაო უსაფრთხოებისთვის წარმომადგენელი პროექტების კოორდინატორი. უღრმესი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ და სიამოვნებით მივადევნებთ ამ კუთხით განხორციელებულ ყველა სამუშაოს თვალყურს. გემშვიდობებით მომავალ საეთერო შეხვედრამდე, თუმცა ვიდრე დღეათ ერთ დავასრულებთ და მე შეგახსენებთ, რომ გადაცემის მიწურულს ტრადიციულად რადიო იმედი და ვიჰელფ ვახორციელებთ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას. ვინ იქნება ამ კვირის ბენეფიციარი? ჩვენ მოვისმენთ სულ რამდენიმე წამში. ვუსმენთ ერთმანეთს. მეგობრებო, ჩვენ ამ კვირაში ვეხმარებით 36 წლის ანა ბარამიძეს, მას აქვს ჰოჩკინის კლასიკური ლიმფომა სკლეროზული ვარიანტი და ძვლის ტვინის ტრანსპლანტაცია სჭირდება გადაუდებლად, რომელიც 148,000 ლარიღებს. მიუხედავად თანხის სიდიდისა, ჩვენ კლავინდებურად გვაქვს თქვენი თანადგომის იმედი. ჩვენ ვიტყობთ იმედს, რომ ერთობლივად შევძლებთ 36 წლის ანას გადარჩენას ამ მძიმე დიაგნოზისგან. 0917010482 გახლავთ ტელეფონის ნომერი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ 0917010482 არის ღირებულება, არის 1 ლარი და ამ კვირაში განხორციელებული ყოველი ზარიდან შესაბამისი თანხა გადაირიცხება სწორედ ანას ანგარიშზე, ასევე გაქვთ საშუალება ეწვიოთ ვებგვერდს www.help.gr მოიწვიოთ 36 წლის ანას ისტორია და ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით გაუწიოთ მას ფინანსური დახმარება. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ კლავინდებურად ვიტოვებთ თქვენი დახმარების იმედს, ჩვენ კლავინდებურად გვაქვს იმის იმედი, რომ შევძლებთ ანა ბარამიძის გადარჩენას. უღრმესი მადლობა. საეთერო სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.